მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ეხლა მივდივართ ერთი ავტომობილის საყიდლად და წამოსაყვანად, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც წინა ვიდეოებში იყო, არ იქნება Opel-ი და არ იქნება Volkswagen-ი, Golf-ი არ იქნება, არამედ ცოტათი უფრო საინტერესო ავტომობილის წამოსაყვანად მივდივართ, ეს არის Audi TT. რადგანაც ვიძახი ეხლა წამოსაყვანად მეთქი, დღეს ისე არ იქნება, რომ არ წამოვიყვანოთ, უეჭველი წამოვიყვან ამ ავტომობილს, იმიტომ რომ გუშინ წინ გამოაქვეყნა ერთ-ერთმა ავტოდილერმა ეს მანქანა, არ არის შორს, არის მე სადაც ცხოვრობ იქედან 35 კილომეტრში და გუში სამსახურის მერე უბრალოდ ჩემი მანქანით წავედი, არ ვიყავი ევაკუატორით, უბრალოდ წავედი სანახავად. ამ ავტოდილერმა მითხრა, რომ მანქანა არ მუშაობს და გაფუჭებული აქვს ძრავი და როგორც Opel-ს ქონდა, ისე გაფუჭებული აქვს ამასაც ცილინდრის პრაკლატკა არის დამწვარე. როგორც ამას ეწერა ინტერნეტში გამოქვეყნებული როგორაც ქონდა და ტელეფონზე საუბრის შემდეგ როგორაც მითხრა. მაგრამ ამ შემთხვევაში ნახეთ რა სხვაობა არის იმ Opel-თან შედარებით. ვისაც იმ Opel-ის ვიდეო ნანახი გაქვთ, იმას ფაქტიურად არ ემჩნეოდა დამწვარი ქონდა ცილინდრის პრაკლატკა თუ არა, არ ემჩნეოდა არანაირ კვალსაც არ ტოვებდა ცილინდრის პრაკლატკა გაფუჭებისას. არ ბოლავდა და მოკლედ არანაირი ის არ ქონდა რა, არც კაფი არ ქონდა რაღაც ისეთი განსაკუთრებული და არაფერი. მაგრამ დაშლის შემდეგ აღმოვაჩინეთ თუ რაში იყო საქმე და ვისაც აინტერესებს შეუძლია გადავიდეს იმ ვიდეოზე და ნახოს. მაგრამ ამ შემთხვევაში მე რომ მივედი, რა სურათი დამხვდა ამ მანქანაზე, მინდოდა დაქოქვა, ვკითხე ხო იქოქება მეთქი და მითხრა რომ არაო, დაქოქვი და არ იქოქებაო. ხო და ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია, როდესაც პრაკლატკა ცილინდრის დამწვარი არის, ფაქტიურად არ არსებობს რა, რომ არ იქოქებოდეს. ეხლა გამორიცხული არასოდეს არაფერი არ არის, მაგრამ 90% მანქანა დაიქოქება. ბოლოს და ბოლოს ყველაზე უარეს შემთხვევაში უკან ბოლავდეს იქნება, ანუ ბოლი იქნება ორთქლის სახით, საწვავ კამერაში მოხდება ყველაზე ცუდ შემთხვევაში ანტიფრიზი, ანუ გამაგრილებელი სითხე, წყალი, რაც არის შიგნით ჩასხმული და ორთქლის სახით გამოდიოდეს იქნება ეს ბოლი ჩვენი იმიდან, რა ქვია, გლუშიტელიდან რა უკან. მაგრამ ამ შემთხვევაში საერთოდ არ იქოქება. მე რო შევეკითხე, შემეძლო თუ არა, საერთოდ დამეტრიალებია და მეცადა დაქოქვა, მითხრა რომ კიო დამრთონება და ამის შემდეგ რო ჩავჯექი მანქანაში დავატრიალე და აი გეტყვით როგორი შეგრძნება. კომპრესია საერთოდ არ აქვს. საერთოდ ძრავს არ აქვს კომპრესია, რაც ძალიან ცუდი არის, ძალიან ცუდი რაღაცის მაჩვენებელია ეს კომპრესია რო არ არის. და მე გეტყვით იმას, რომ აი ზუსტად ისეთი შეგრძნებაა, როგორც ზუბჩატი რემენი გადააძრო და ჩვენი კალენვალი რასპრედვალთან საერთოდ მიერთებული არ იყოს და უბრალოდ კალენვალს რო ატრიალებდეს და ჩვენი პორშინები დადიოდეს, აი ზუსტად ასეთი შეგრძნება არის. ამ შემთხვევაში შეიძლება იფიქრო, რომ მაგალითად გაწყვეტილი არის ზუბჩატი რემენი და მე ვუთხარი, რომ ალბათ გაწყვეტილია მეთქი ზუბჩატი რემენი და ისეთი შეგრძნება არაო, მითხრა შეგიძლიაო ეხლავე გადახსნაო თავსახური ძრავს, ანუ უბრალოდ პლასმასები, იმიტომ რომ TT-ს მთლიანად დაფარული აქვს. მითხრა რომ ამ კრიშკის მოხსნა შემიძლია საფარის, რაც ფარავს ზუბჩატი რემენს და ანუ შემეძლო რომ დავრწმუნებულიყავი რომ დავატრიალებდი რომ ზედ არის ეს რემენი და გაწყვეტილი არ არის, მაგრამ დაუჯერე ეხა, იმიტომ რომ ეხა სხვისი მანქანაა, ჩემი ხო არა, ჯერ არ წამომიყვანია, ხო არ დავშლი ეხა მთლიანად თელ პლასმასებს და ამიტომ კარგი ვთქვა და დაუჯეროთ რომ ასე არის. და ეს იძახის რომ იჩემებს ეს ავტოდილერი რომ აუ გინდა თუ არა ცილინდრის პრაკლატკის ბრალიაო, მაგრამ აი მე როგორც გითხარით, მე 90%-ზე მეტით ვარ დარწმუნებული იმაში, რომ პრაკლატკის ამბავი აქ არ არის, იმიტომ რომ მაშინ საერთოდ არ უნდა იყოს პრაკლატკა, მთლიანად უნდა გამოაძრო, გადააგდო უბრალოდ და ასე ძრავის ბლოკსა და გალაუკას შორის უნდა იყოს ადგილი მთლიანად თავისუფალი, რომ საერთოდ აპარებდეს ყველა იმიდან, რა ქვია, ცილინდრიდან და საერთოდ არც ერთ ცილინდრს არ ქონდეს კომპრესია. ეხლა ნახეთ, ყველაზე უარეს შემთხვევაში რა შეიძლება მაგალითად რომ მოხდეს, არის ეგრეთ წოდებული რუსულად როგორაც ეძახიან ზადირ ცილინდრა, ხაი მაგალითად
პორშინს რო გაეხრიტოს რა გახვრეტილი რო იყოს პორშინი ან მაგალითად კლაპანი რო იყოს გახვრეტილი მაგრამ ყველა 4-ვე პორშინი ხო არ იქნება გახვრეტილი და ამას მოგეხსნებათ 1.8 ტურბო არის 180 ცხენის ძალით აქვს 20 კლაპანი ანუ თითო ცილინდრში არის 5 კლაპანი და გამორიცხულია ხო ეხა 20-ვე კლაპანი რო გაიხრიტოს და 4-ვე პორშინი რო გაიხრიტოს ასეთი რაღაც არ ხდება ხოლმე და ესე იგი რაღაცა სხვა რაღაცაში არის საქმე და შეიძლება მაგალითად ისეთი რაღაცაც მოხდეს რომ მაგალითად გადამხტარიყო კბილებით რაც ცოტა ნაკლებად სავარაუდოა მაგრამ რო გადამხტარიყო კბილებით ეს ჩვენი ზუბჩატი რემენი და ერთმანეთს დაარტყა იმან პორშინმა და კლაპნებმა ერთმანეთს დაარტყა და გადაიღუნა მაგალითად კლაპნები და აპარებს რა იქედან იმ კლაპნებიდან ჰაერს და საერთოდ არ აქვს კომპრესია ძრავის დატრიალების დროს, როდესაც ჩვენ ვცდილობთ დაქოქვას. მაგრამ იმიტომ ამბობ, რომ ეს ნაკლებად სავარაუდოა, ეს რაღაცაც მეთქი რომ გადამხტარიყო. იმის გამო რომ დაახლოებით ასე 25 თუ 30000 კილომეტრის წინ აქვს შეცვლილი ახალი ისა რა ქვია ახალი სუხენია ზუბჩატი რემენი კონტინენტალის და მაშინ არასწორად უნდა ყოფილიყო რაღაცა დაყენებული რომ მსგავსი რაღაცა მომხდარიყო და ძალიან ბევრი კითხვები აქვს ყველაფერი ოფიციალურ პროფილაქტიკაშია დაყენებული და ხა ადამიანური ფაქტორია ვინმე შეიძლება რაღაც გამორჩენოდა და შეშლოდა მაგრამ მაინც რავის ნაკლებად სავარაუდოა მე გადავწყვიტე რომ მაინც გავრისკო და რაცა ისაა ვიყიდო და რის გამო გადავწყვიტე ეს იმიტომ რომ მანქანას გარედან ჟანგები საერთოდ არ აქვს ფაქტიურად არსად არ აქვს რაღაცა ისეთი დიდი ჩაღონული ან გატყავებული გასმულ გამოსმული დიდად ისეთი არაფერი არ აქვს ერთადერთი ნაკლი გარედან რაც აქვს წინა შიტო კი არის გაბზარული ასე გატეხილივით და ისიც ერთმანეთთან არზის უბრალოდ კარგად ზაზორში და მე შემიძლია შიგნიდან რომ მივაჭირო ერთმანეთთან ჩაჯდება ასე გაჩვენებთ ეხა რომ მივალთ და ისიც არ იქნება დიდი ისა პრობლემა და არ დიდად არ გამოჩნდება თორე ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ გარედან დეფექტები არ აქვს მანქანას შიგნითანაც საკმაოდ მოვლილი არის ლურჯი ფერია ლურჯი ნახევრად ტყავის სალონი და თუ არ ვცდები ალკანტარა იყო შუაში ისა რა ქვია სიდენიები და ეხა კარგად არ მახსოვს იმიტომ რომ უფრო მე მოტივირებული ვიყავი ძრავის ამბავზე ვფიქრობდი და იმიტომ 4-ვე ტორმუზები 4-ვე გამოცვლილი არის აპორნები თავისი კალოტკებით 4-ვე ძალიან ის არის რა ქვია ცოტა ხნის წინ არის გამოცვლილი და ძალიან კარგ მდგომარეობაში არის ანუ მაგაზე ხელის დადება არ მოგვიწევს ქვეშიდანაც რო შევხედე რამდენადაც მე ჩავიმუხლე და ისე შევხედე ხა მანქანა არ ამიწევი არსად დგას უბრალოდ გაჩერებული ქვეშიდან ვერსად ვერ ვნახე ჟანგი და ძალიან კარგ მდგომარეობაში იყო ასევე გაპარებულიც არსად არ ქონდა წყალს და ქვემოდან არ იყო სველი რამდენადაც მე ვნახე და ამიტომ გადავწყვიტე რომ მაინც გავრისკო და ვიყიდო ეხლა მივალთ წამოვიყვანთ მანქანას რა თქმა უნდა ავათრიო ლიბიოტკით იმიტომ რომ მანქანა არ მოძრავოთ ძალიან ცუდ ადგილას დგას ეს მანქანა შიგნით შესასვლელიც არ არის წამოვიყვანოთ და დანარჩენს გაჩვენებთ გარედან და გეტყვით კიდევაც თუ რამდენად ვარ მოლაპარაკებული რა უკვე მოლაპარაკებული ვარ და რამდენად წამოვიყვან ამ მანქანას და რამდენად ვიყიდი და როგორ მდგომარეობაშია თქვენ შეხედავთ დანარჩენი ვნახოთ პირდაპირ როგორ მდგომარეობაშია მანქანა და მერე შეგვიძლია გადავწყვიტოთ და შევაჯამოთ უკვე რა გავაკეთეთ დებილობა გავაკეთეთ თუ არა
მოკლედ მოვიყვანე მეგობრებო, როგორც იქნა მოვედი, მოაღწია აქამდე, ჩამოვტვირთე ხა ევაკუატორიდან და როგორც გითხარით, მანქანა მკვდარია, ძრავი თვითონ რა, არ იქოქება. ტრიალებს უბრალოდ და არ იქოქება. უბრალოდ გარედან რო დაგათვალიერებიოთ, ეხლა აქ ძალიან ბევრი ვიღაცებია გარაჟებში, გვერდით ყველა იყურებიან რაღაც ისე, დაუნახავივით და უბრალოდ ერთ წრეს დაგარტყმევიებთ, გაჩვენებთ უბრალოდ როგორი მდგომარეობა აქვს. იდეალურ მდგომარეობაშია მინდა გითხრათ, აი გარედან, როგორც გითხარით, ვიდეოს დასაწყისში წინ უბრალოდ ბამპერზე შიტოქზე წინ მარჯვნივ აქვს ბზარი, რომელსაც შეიძლება ისდაგვარად გამოვასწორებ რაღაცნაირად. დანარჩენი ჟანგის საერთოდ არ აქვს, ჩაღონულების საერთოდ არ აქვს და არის ფაქტიურად იდეალურ მდგომარეობაში, ვიზუალურად და შიგნიდან. ტექნიკურადაც რაც ეტყობა გარედან თვითონ როგორც გითხარით, მუხრუჭები და რაღაც, ყველაფერი ძალიან კარგ მდგომარეობაშია. ფარებიც ამათ ყველას დამუქებული და დაყვითლებული აქვს, ამას ძალიან კარგ მდგომარეობაში აქვს. ეხლა უბრალოდ გაჩვენებთ, თქვენ თვითონ შეაფასეთ, დანარჩენი მე რაღაცნაირად უნდა შემოვიყვანო აქ და როგორ დავაყენებ, ეგ ნამდვილად არ ვიცი. ნახოთ აბა ერთი. სანომრებს შემდეგ დავუყენებ და აი ეს ადგილი რო გითხარით, ამას გავაპალიროკებ, ეს არ არის პრობლემა, ამას გავაპალიროკებ და აი ეს ბზარი, რომელიც ახლა გადამჯდარივით ასე ზემოდან ბზარი კი არა გატეხილი არა ფაქტურად რო ვთქვა და შიგნიდან ჩავსვავ ისე, რომ მაქსიმალურად არ ჩანდეს. დანარჩენი ფარები კარგ მდგომარეობაშია, მაგრამ შემდეგ მაინც გავაპალიროკებ. უკანაც საერთოდ არაფერი არ ჭირს, არც დაკაწრული, არც დატყავებულია. ეს დიფუზორი შავი აქვს დაყენებული მთლიანად, შეცვლილი არის. სპოილერიც შავად აქვს გაკრასკული. არ ვიცი, ახლა მე ალბათ თავის ფერში უფრო მირჩევნია და ეს რაღაცები ვერცხლისფერში. მაგრამ ეს ვერცხლისფერი ისიც შავად აქვს შეღებილი, ეს ალუმინის არის, ყველაფერი პლასმასი არაა. ესეც შავად აქვს, ტურბოთა უწერიან. დანარჩენი ქვემოდან რა ვიცი, ასე რაც ეტყობა დანარჩენს ავწევთ. პრუჟინები უყენია. ეხლა ერთი წამით მოდის მივანათებ ტელეფონით. პრუჟინები უყენია. სპორტული, რომელიც ჩაწერილი არის, ყველაფერი და ჩაწერა რას ნიშნავს. მე ადრე გითხარით, მაგრამ მაინც გაჩვენებთ. დანარჩენი ეხლა გავაღოთ. შეხედეთ მდგომარეობა, აი ლურჯია, ლურჯი სალონით, ლურჯი ტყავი, ალკანტარა არის შუაში. დანარჩენი, აი ეს ტორპედო ნახევრად ლურჯია, ნახევრად მე არ მომწონს საერთოდ ასეთები, მაგრამ ახლა ლურჯი რადგანაც არის მანქანა, წავა არა უშავს. საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია, გაუწმენდავი მანქანისთვის, ასე რომ ვთქვათ, თორე მანქანას ოდესღაც გაამზადებ და გაწმენდ და გაასუფთავებ, უკვე რა თქმა უნდა სუფთა იქნება, მაგრამ ეს არაფერი არ გამიკეთებია, ნახეთ ახლა მოვიყვანე ამ წამს. დანარჩენი ნახეთ რამდენი საბუთები მოყვება. ამას მე ყველაფერს გავჩვენებთ. ყველაფერი, ეგრეთ წოდებული რეხმინგები, ქვითარები, რაც განაკეთები აქვს პროფილაქტიკებში. ნახეთ რამდენი არის, ნახეთ. ამას ყველაფერს შემდეგ დაგათვალიერებიებთ. სერვის წიგნი, მთლიანად ყველაფერი არის რა და ეს ძალიან კარგი. ეს არა ორიგინალი მაგნიტოფონია ჩასმული, მაგრამ ეხლა ორიგინალი მაგნიტოფონით ეხლა რთულია რავი მანქანაში ასე. არაფერი უარ გაქვს მოსასმენი, არც ფლეშკა, არც არაფერი. ეხლა შევამჩნიე მარტო, ეხლა ზუსტად თქვენ მინდოდა გენახათ ჭერი და ზუსტად ეხლა შევამჩნიე ეს პლასმასი აკლია, გასანათებელი შუქის, მაგრამ არა უშავს, ამას ვიყიდი და დავუყენებ და კიდე ერთი პლასმასი აკლია აქ. და ამასაც ვიყიდი, მაგრამ სამწუხაროდ ლურჯი, რავი, ცოტა რთული სანახავი, ალბათ ბაგაჟნიკს ვერ აღებდნენ და იმიტომ გახსნეს ეს აქ. დანარჩენი, რა ვიცი, აქ ყველაფერი ნორმალურად არის, ყველაფერი მუშაობს, ეს რა დაუყენებია თვითონ. ის ორი გასაღები მოყვება, უფრო სწორად 3, მაგრამ
ერთი ძველებური ჩვეულებრივი, როგორც A3-ებს დაიმეც აქვს. ერთი პულტიანი, აი ასეთი ჩვეულებრივი სტანდარტული და ერთი აი ეს პლასმასი, რომ დაკარგო გასაღები. დანარჩენი ზაჟიგანია იღება, 205 აქვს გარბენი, ხო, 205 აქვს გარბენი. და რა ვიცი, შიგნით საკმაოდ ისეთ კარგ მდგომარეობაში, ასე რომ ვთქვათ. გავაღოთ, მოდით უკან ბაგაჟნიკი, სიდენის აბაგრევები აქვს, კლიმატ კონტროლი აქვს. ნუ 2 ელექტროშუშა თავისთავად აქვს. დანარჩენი მოდით ჩავიხედოთ უკან ბაგაჟნიკში. ტეტეს საკმაოდ დიდი ვისა აქვს ბაგაჟნიკი. ამას ეს თარო არა აქვს, თარო ამათ არა აქვს ჩვეულებრივი თარო, მაგრამ უბრალოდ აი აქ იფარება ხოლმე ასეთი ამას არა აქვს, მაგრამ ეს შუშა მუქია და აქ ხედავთ რომ ჩაფენილი არის, ამოდან ძალიან სუფთა არის, ყველაფერი სუფთა მდგომარეობაშია ეს ადგილები, მე ნახეთ ალბათ რომ არ ამიხდია საბარგული ისე გავრეცხე და როგორ სუფთა მდგომარეობაში არის ესენი ყველაფერი. ესეც ასე, დანარჩენი, ეხლა როგორ რო არის ქოქება და როგორ უბრალოდ ატრიალებ რაღაც, ამას ყველაფერს გაჩვენებთ. ეხლა მუხრუჭები განაჩერები როა იმიტომ აქვს ეს ჟანგებივით, თორე სულ ახალი არის. ისა რა ქვია, კალოტკა და აპორნებით საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია, ფლანეცები აქვს დადებული, ძალიან კარგი ფირმის, რომელიც ჩაწერილი არის, ასევე ბოლტები შეცვლილი აქვს ამ ფლანეცების გამო, 15 მმ-იანები არის ესენი. და ყველაფერი საბუთებში არის ჩაწერილი, ეგრეთ წოდებულ ფარცევიკ შანში. აი ხედავთ რომ აი ფლანეცები რო უყენია, გერმანულია, ორიგინალი ესენი, არ არის რაღაცა ისე ჩინური, ტაივანის და რაღაც, აქაც კალოტკები და აპორნები ზუსტად იგივე მდგომარეობაში არის. ანუ ეს პრუჟინები და ფლანეცები ჩაწერილი, როგორც გითხარით. მოკლედ აი ასეთი მდგომარეობა აქვს, მანქანას ასეთ მდგომარეობაში არის. იმ საბუთებსაც გაჩვენებთ, ეხლა კი შევეცდები, როგორ შემოვაგორებ, აქ არ ვიცი, ცადოთ მოდი. მივაწვევი თუ არა და იქნება სტარტერით მან შემოვიყვანო, ამაზე რომ ამოვაგორო აქ ამაზე, ასაწევ ბადიუმნიკზე. თუ არა და თუ ისინი ისევენ და მოვლენ და დამეხმარებიან ჩემი ახალგაზრდა მეზობლები აქ გარაჟის, მოვლენ ეს ბიჭები თუ არა და დაუძახებ რომ დამეხმარონ არაუშავს. მოკლედ ვსდი ახლა შემოგორებას. და შემდეგ გაჩვენებთ რომ რა შვება ძრავი. დამეხმარდნენ ბიჭები და როგორც იქნა შემოვაგორე შიგნით, ძალიან მძიმეა. მიუხედავად იმისა რომ ზომით მოცულობით მანქანა პატარა არის გარედან. შიგნით აქ რა ვიცი, ყველაფერი ნორმალურ მდგომარეობაშია, თვითონ კუზაოს მხრივ, ყველა პლასმას თავის ადგილზეა, ყველაფერი თავის ადგილზე არის. აი ნახეთ ახლა აქ არაფერი განსაკუთრებული ისეთი, აი ოდნავ არის რაღაცა კაფის მაგვარი რაღაც, მაგრამ ეგ საერთოდ არ არის არაფრის მანიშნებს, მე არ მახსოვს გითხარით თუ არა ეხლა რომ თვითონ იმან პატრონმა მითხრა რომ ცილინდრის პრაკლატკა აქვს სამწვარი, მაგრამ სამწუხარო და თუ აბედნიეროდ რა ვიცი. არ ეთყობა არაფერი, რომ ნიშნები აქეთ შეხედეთ, აქ არ ვიცი ახლა თქვენ კარგად ვერ ხედავთ, ალბათ სავარაუდოდ, მაგრამ ძალიან სუფთაა ანტიფრიზი. კი, რა თქმა უნდა, ბოლომდე არ არის, მინიმუმამდეა, მაგრამ არის შიგნით და სუფთა არის. ამ თავსახურზეც ძრავის ნახეთ რომ სუფთა არის. შუპი რომ ამოვიღოთ, ზეთი შიგნით არის და თან არანაირი კვალი არ აქვს ზეთს რაღაცა წყლის ან კაფივით რაღაც მაგვარია სუფთა მდგომარეობაში არის. ასე უცებ ერთი შეხედვით. აი როგორც გითხარით, ახლა 205 აქვს გარბენი, 176,000 აქვს. ანუ 25 დაახლოებით რა უხეშად რო ვთქვათ 30,000 კილომეტრის წინ აქვს გამოცვილი ზუბჩატი რემენი, ხოლო აუდის და Volkswagen-ს 120,000 აქვს ინტერვალი გამოცვლის 2019 წელს, 2 წლის წინ. ანუ ახალი უნდა იყოს რემენი წესით. დანარჩენი ხა უბრალოდ მინდა ეს გავხსნა, რომ აკუმულატორი დავაერთო, დამჯდარი არის, ახლა უკვე დავსვით, კი იღება ზაჟიგანია, მაგრამ ალბათ ვერ დაატრიალებს. თუმცა ამას კომპრესია არა აქვს და ამის დატრიალებას არც არაფერი არ უნდა პრინციპში რო ვთქვათ. მაგრამ მაინც დავაერთოთ პერემიჩკები და გაჩვენებთ რას შვება, უბრალოდ როგორ ატრიალებს და დანარჩენი არაფერს არ აკეთებს.
მოდი ამასაც უცებ მოვაძროთ, რემენი მაინც მოხსნათ ჩვენ თვალით შევხედოთ, რომ ზედ დაგებულია, თორე მე დღეს ამაზე არაფრის გაკეთებას არ ვაპირებ, უბრალოდ გაჩვენებთ თუ როგორ მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ, სამსახურიდან მოვდივარ. Mitsubishi L200 თლიანი ტრაკი გამოუცვალე დღეს და სიმართლე რო გითხრათ, ფეხზე ვერ ვდგევარ, ისეთ დაღლილი ვარ. ამიტომ ამის თავი ნამდვილად არ მაქვს, უბრალოდ გაჩვენებთ ახლა ერთი წამით დაუერთო პერემიჩკები. მოკლედ მეგობრებო, ყველაზე მთავარია და რაც თქვენ გაინტერესებდათ ის დამავიწყდა, იმდენად დაღლილი ვარ, რომ მართლა ამომივარ და თავიდან და დროზე უნდა წავიდე სახლში და მოვისვენო. რა გადავიხადე ამ მანქანაში? ყველაზე მთავარი კითხვა ალბათ თქვენ რაც გაინტერესებთ, მანქანა ვიყიდე 1250 ევროდ. ეს არის მინდა გითხრათ, რომ აი არაფერია რა, 1250 euro ამ მანქანისთვის ამ წუთას, თუნდაც აი ასეთი ძრავის დაზიანებით, მინდა გითხრათ, რომ ეს არის უბრალოდ საჩუქრად რა ვიღაცამ რო გაჩუქოს ისე. ეხლა შეიძლება ბევრმა ვიღაცამ გერმანიაში ერთხელ თუ ან ამყოფი, ან ორჯერ, ან საქართველოსდან რაღაც უყიდი, ან რაღაც შეიძლება თქვას, რომ აუ რა ცოტაა და რაღაცა და ესა და ისა, მაგრამ მე გეუბნებით რეალურად როგორაც არის. აქვე რო იყიდოთ ტეტე, ასეთ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაშიც ეს არის, რომ ფაქტიურად მანქანას დეფექტები არ აქვს, გარდა ძრავისა, მინდა გითხრათ, რომ 1250 euro ეს არის, აი როგორც გაჩუქონ ისეთი რა, არაფერი არ არის ვაფშე საერთოდ. იმიტომ რომ ეხლა თქვა და მაგალითად ამას ძრავი რო უმუშავებდეს, შეიძლება 3-ზე მეტადაც კი გაყიდო რა. 3000 ევროზე მეტადაც შეიძლება გაყიდო. ვისაც ეხლა მაგალითად გახსოვთ ჩემი წითელი ტეტე გაიყიდა 3 ნახევარში გაიყიდა წითელი ტეტე და არ ვიცი, ჩემი აზრით ძალიან კარგი ფასი არის. ეხლა ბევრი ალბათ შემეკითხება საქართველოში არ გამოაგზავნი ან რაღაც რა დაჯდება საქართველომდე, არ ვიცი, აზზე არა ვარ რა დაჯდება და რაღაც, იმიტომ რომ საქართველოში ეს მანქანა არ წავა და სამწუხაროა მაინც რომ საქართველოში აკრძალეს რა, აკრძალვასავით გამოდის რომ ეს გამბაჟება იმ დონეზე რო აუწიეს, რომ არ ღირს ხოლმე რაღაცა ისეთი მანქანების წაყვანა უკვე, რაც მაგალითად შეიძლება ადამიანმა სიამოვნებით იყოლიოს. გასაგებია რომ ამერიკიდან ბევრი ჩამოდის რაღაც მაღალი წლების მანქანები უფრო ახალი, მაგრამ არის ძველ მანქანებში რაღაც თავისი ხიბლი. და მოკლედ 1250 euro გადავიხადე ამაში, ვისაც გაინტერესებთ, სულ ამომივარდა თავიდან და კინაღამ დავასრულე ვიდეო ისე, რომ ვერ გაიგებდით ამის ფასს. მოკლედ ეს იყო ფასთან დაკავშირებით. აი მეგობრებო, პერემიჩკებზე შევუერთე, ანუ აკუმულატორი გვაქვს, ახლა დენი აქვს მანქანას. დავატრიალებ მე ხა გასაღებს, მეც არ ვიცი თვითონ ტრიალებს თუ არა, გახეთქილი, გაწყვეტილი არ არის, როგორც მითხრა თვითონ იმ ავტოდილერმა ისე. დანარჩენი ხა დავატრიალებ და ნახავთ ტრიალებს თუ არა, ნუ რა თქმა უნდა ტრიალებდეს, უნდა გადაბმულია ყველაფერი ერთმანეთზე და დავატრიალებ, თქვენ კი შეხედავთ ახლა. აი ალბათ ნახეთ. კი დანატრიალებიო, ხედავ რომ ის წასული არის, რა ქვია, ნაწერები კონტინენტალი რო ეწერა ზემოდან, დატრიალებულია ჩვეულებრივად, აბა რა იქნებოდა, სხვა არ ცველოდებოდი, იმიტომ რომ გაწყვეტილი არ არის. და აი ესეთი სიტუაციაა. ეხლა თქვენ ნახეთ, უბრალოდ მე იმავშრები, რა ქვია, ვატრიალებ და საერთოდ არ აქვს კომპრესია ძრავს. საერთოდ თითქოს კლაპნები ამოღებული, ან სვეჩები რო მოხსნილი იყოს, ისე არის. ეხლა როგორც გითხარით, მე ამის თავი არ მაქვს, შევეშვათ ეხლა დავტოვოთ როგორც არის ასე. დანარჩენი კი მე როდესაც დრო მექნება და მოვალ უკვე ამის შესამოწმებლად, პირველი რასაც გავაკეთებ, ეს არის აქ ცოტა გავინთავისუფლებ ადგილს, აქეთა გარეთ ამ მხრიდან, ბორბალს მოვხსნი, მეტკები რო შევადარო, მეტკები სწორად არის, ყველაფერი თუ არა გასწორებული. თან კიდევ ყველაზე მთავარი, მოვხსნი სვეჩებს, ხო რა, ამ ბაბინებს შევხსნი, მოხსნი სვეჩებს და როდესაც უკვე სვეჩებს მოხსნი, სპეციალური იმით, რა ქვია, ხელსაწყოთი, კომპრესიის საზომი ხელსაწყოთი, შევუერთებ ზემოდან ამ საზომს
ჩვეულებრივ კომპრესორს და ჰაერს ჩაუშვებთ წნევით შიგნით, რომ დაიკავებს თუ არა. ხოლო ეგრეთ წოდებული ეს ობერეთოთ პუნქტ ასე ქვია, როგორც ადრე გეუბნებოდით სხვა ძრავების აწყობაზე, ანუ ეს რა ქვია, ვერხნია მორტვაია ტოჩკა ასე ქვია, ყველაზე მაღალ ადგილას რო იქნება უკვე წერტილში ზემოთ ჩვენი პორშინი ამოსული, ყველა ხუთივე კლაპანი რაც ამ ძრავს აქვს დაკეტილი იმ ცილინდრზე, მაშინ ჩაუშვებთ შიგნით ჰაერს. ვნახოთ, გააპარებს თუ არა და შემდეგ გავიგებთ რა უკვე საიდან უშვებს, გამშვები კლაპნებიდან უშვებს თუ შემშვები კლაპნებიდან თუ რაშია საქმე დაახლოებით წარმოდგენა რო გქონდეს რას ვაკეთებთ რომ პირდაპირ არ უეცე და უცებ დაშლა არ დავიწყო. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. მე კი იმიტომ გადავწყვიტე ამ მანქანის ყიდვა რა თქმა უნდა ეხა ისე რო ვთქვა ცოტა ტყუილი გამომივადა რაღაცა ისეთი სიაფანტობა ასე რო ვთქვა რომ მხოლოდ ვიდეოებისთვის შევიძინე ეს მანქანა არა რა თქმა უნდა ჩემი ინტერესიც არის ამაში რომ გავმართო და ნორმალურად მუშაობდეს ძრავი და ყველაფერი მანქანა გამართული იყოს ხოლო 50% კი სიმართლე მინდა გითხრათ რომ ვიყიდე იმის გამო რომ ასე დაზიანებული აქვს ძრავი ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო ძრავი არის საჩხირ კედელაოდ იმიტომ რომ აქვს თავისი სირთულეები თავისი პატარ-პატარ რაღაცეები და ალბათ გაინტერესებთ თქვენც რაც ჭირს ისევე როგორც მე და შეიძლება რაღაცეები ისწავლოთ თუ არა და თუ ვერაფერს ვერ ისწავლით უბრალოდ რაღაცა თქვენი ინტერესი მაინც დაიკმაყოფილოთ და ვნახოთ უბრალოდ დავქოქავთ თუ არა ამ ძრავს შევძლებთ თუ არა საერთოდ გაკეთებას იმიტომ რომ ეს უბრალოდ მე გავრისკე ამ მანქანის ყიდვა და როგორც სიტყვიან ვინც არ რისკავს ის შამპანურს არ სვავსო ვნახოთ ერთი რა ჩემი ფეხების შამპანურს დავлю მე კი მომავალ ამ მანქანასთან დაკავშირებულ მომავალ სერიამდე გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ ყველას კარგად ბრძანდებოდეთ